მოგესალმებით მეგობრებო. კინოს განვითარების ყველა ეტაპზე იყვნენ გენიოსები, რომლებიც მათ ხელთ არსებული მწირი საშუალებებით ახერხებდნენ ხელოვნების შედევრების შექმნას. პირველ მსოფლიო ომამდე ერთ-ერთი ასეთი ვარსკვლავთაგანი კომედიური მსახიობი, სცენარისტი და რეჟისორი ჩარლზ სპენსერ ჩაპლინი უმცროსი, იგივე ჩარლი ჩაპლინი იყო. კინომცოდნეების აზრით პირველად ჩაპლინმა შექმნა ეკრანზე პერსონაჟის ფსიქოლოგიური სახე, რითაც გააბათილა კრიტიკოსების მოსაზრება იმის თაობაზე, რომ გმირის ფსიქოლოგიას მუნჯი კინო ვერ გადმოსცემს. მას უდიდესი ღვაწლი მიუძღვის კაცობრიობის წინაშე, რაზეც ვიდეოს მსვლელობისას ვისაუბრებთ. დავიწყოთ თავიდან. ჩარლი სპენსერ ჩაპლინი დაიბადა 1899 წლის 16 აპრილს ლონდონში. მისი მშობლები მამა ჩარლზ სპენსერ ჩაპლინი უფროსი და დედა ჰანა ჩაპლინი მიუზიკო ჰოლის მსახიობები იყვნენ. დედა სცენაზე ლილი ჰარლის სახელით გამოდიოდა. სწორედ მშობლების პროფესიამ აზიარა ჩარლი მუსიკას და სცენას ადრეული ასაკიდან. ჩარლის მშობლები დაშორდნენ, როდესაც ბიჭი 3 წლის იყო, ხოლო მამამისმა სხვა ცოლი მოიყვანა, რომელთანაც ვაჟი შეეძინა. მომავალი დიდი კომიკოსი დედასთან ცხოვრობდა. სამწუხაროდ დედას ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა, ამის გამო სამსახურიდან გამოუშვეს, რის შედეგადაც ოჯახი უკიდურეს სიღატაკეში აღმოჩნდა. გაუსაზრისმა პირობებმა სიღარიბემ ჩარლის დედა ჰანა ფსიქოლოგიურ ტრავმამდე მიიყვანა. საბოლოოდ კი საავადმყოფოში გადაიყვანეს. პატარა ჩაპლინი მამასთან გადავიდა საცხოვრებლად. მამაც მალევე 1901 წელს ლოთობისგან გარდაიცვალა. საავადმყოფოდან გამოსულმა ჰანამ ვერ შეძლო ოჯახის რჩენა. ამის გამო ლამბერთის თავშესაფარს მიაშურა, ხოლო ჩარლი ობოლთა თავშესაფარში აღმოჩნდა. ჩაპლინმა ადრეულ ასაკშივე დაიწყო მუშაობა სხვადასხვა ადგილებში, სადაც რამე გამოჩნდებოდა, არაფერზე ამბობდა უარს, მაგალითად, გაზეთების გამყიდველად, ხერხავად, ექიმის დამხმარედ, დამლაგებლად. თუმცა ასაკის გამო ყველა სამსახური დროებითი იყო. მისი პირველი მუდმივი სამუშაო იყო თეატრში, როლით შერლოკ ჰოლმსი. მას ეშინოდა არ გამოეშვათ სამსახურიდან, რადგან გამართულად კითხვაც არ შეეძლო. ტექსტის სწავლაში თავიდან მისი ძმა იხმარებოდა. ძალიან აწუხებდა თავისი გაუნათლებლობა. 16 წლის ასაკში ჩარლი ვიოლინომ გაიტაცა და რეგულარულ მეცადინეობას მოჰკიდა ხელი. ხანდახან დღეში 16 საათის განმავლობაშიც ვარჯიშობდა. დამხმარე გაკვეთილებს ის ნაცნობებისგან იღებდა. მისი მუსიკალური შესაძლებლობები დიდი იყო, მოგვიანებით მისი ფილმებისთვის ხშირად თვითონვე წერდა მუსიკას. 1908 წლიდან დაიწყო ჩარლის სამსახიობო კარიერა. მან მსახიობის როლი მიიღო ფრედ კარნოს სამსახიობო დაში, რომელთან ერთადაც 1910-12 წლებში გაემგზავრა ამერიკის ტურნეში. ჩარლის პირველი ფილმი იყო ცხოვრების სახსარი, რის შემდეგადაც მისი ნიჭიერება შეუმჩნეველი არ დარჩენილა. ჩაპლინის ყველაზე ცნობილი პერსონაჟია მაწანწალა, რომელიც მან პირველად განასახიერა ქისტოუნის ფილმში საბავშვო ავტორბოლა ვენეციაში 1914 წელს. ამავე წლის აპრილიდან მოკლემეტრაჟიანი ფილმის 20 წუთიანი სიყვარულიდან მოყოლებული, ჩაპლინმა თვითონ დაიწყო ფილმებისთვის სცენარის დაწერა. ასევე თვითონვე უწევდა ფილმს რეჟისორობას. 1916 წლიდან პროდიუსერობაც ითავა, ხოლო 1918 წელს მის ფილმებში თავისი შექმნილი კომპოზიციებიც გამოჩნდა. 1919 წელს დალაგ ფერბენსკის, მერი პიკფორდისა და დევიდ უორკ გრიფიტის დახმარებით დაარსა კინოსტუდია United Artists. ჩარლი ჩაპლინის სიმაღლე სულ რაღაც 165 სანტიმეტრი, ხოლო წონა 60 კილოგრამი გახლდათ. იგი ცაცია იყო და ვიოლინოსაც მარცხენა ხელით უკრავდა. სპორტის სახეობებში ყველაზე გამორჩეული ადგილი კრივს ეჭირა, ხოლო ცეკვებში ტანგოს. დიდი მოტრფიალე გახლდათ და შესანიშნავად ასრულებდა ამ ცეკვას. 1922 წელს ჩაპლინმა აიშენა ბინა ბევერლი ჰილსში. აქამდე ის მეგობრებთან, ნაცნობებთან ცხოვრობდა. ჩარლი ჩაპლინმა აბსოლუტურად ყველა მისი აქცია ამერიკაში 1928 წელს გაყიდა. ეს გახლდათ დრო, როდესაც ამერიკაში დიდი დეპრესიის ხანა იწყებოდა. ბევრი სახიფათო, აკრობატული თუ თამამი როლის მიუხედავად, ერთადერთი ტრავმა, რომელიც მას ფილმის გადაღების დროს მიუღია, არის ფილმ წყნარი ქუჩის დროს. ჩარლის საოცრად მდიდარი პირადი ცხოვრება ჰქონდა. 28 წლის ასაკში დაქორწინდა 16 წლის მილდრედ ჰარისზე, 35 წლის ასაკში 16 წლის ლიტე გრეისზე, 44 წლის ასაკში 19 წლის პოლეტ გოდარზე, 54 წლის ასაკში 18 წლის უნე ონილზე და მასთან მისი მერვე შვილი 72 წლის ასაკში შეეძინა. როგორც ჩარლი ჩაპლინის ბიოგრაფი ჯოის მილტონი წერდა, სწორედ ჩარლი ჩაპლინისა და ლიტე გრეის სასიყვარულო ურთიერთობა გახდა საფუძველი ნაბუკოვის შესანიშნავი რომანისა ლოლიტა. ჩარლის პირველი ხმოვანი ფილმი არის დიდი დიქტატორი, რომლის პრემიერაც იყო 1940 წლის 15 ოქტომბერს. ფილმში არის სცენა, სადაც ჩარლი ჰიტლერის ამპლუაში ამბობს სიტყვებს:
რომელიც დღემდე აღტაცებას იწვევს ხალხში და ეიფორიაში აგდებს მსმენელს. გადმოცემის მიხედვით, როდესაც ეს ფილმი ჰიტლერს აყურებინეს, ის თითქოს ჭკუიდან შეიშალა, წყობიდან გამოვიდა, ყვიროდა, რომ აუცილებლად მოეკლათ ჩარლი ჩაპლინი. დიდი დიქტატორი ჩაპლინის უკანასკნელი ფილმია, სადაც ის მონაწილეობას იღებს როგორც ღატაკი და მაწანწალა. 1952 წელს ჩაპლინი ქმნის ფილმს Limelight. ფილმი მოგვითხრობს ხელოვან ადამიანზე და საერთოდ ხელოვნებაზე. ჩარლი გაემგზავრა შვეიცარიაში, ქალაქ ვევეში, სადაც ის წერდა მუსიკას და გაახმოვანა თავისი ფილმი The Gold Rush, რომელიც 1925 წელს გადაიღო. 1964 წელს ჩაპლინმა გამოსცა თავისი მემუარები, რომლის საფუძველზე შეიქმნა ბიოგრაფიული ფილმი ჩაპლინი. 1975 წელს ჩარლი ჩაპლინს დიდი ბრიტანეთის დედოფალმა ელიზაბეტ მეორემ რაინდის ტიტული მიანიჭა. დიდი კომიკოსი გარდაიცვალა 1977 წლის 25 დეკემბერს თავის სახლში, შვეიცარიაში, ქალაქ ვევეში. 1999 წელს ამერიკულმა ფილმის ინსტიტუტმა ჩარლი ჩაპლინი დაასახელა რიგით მეათე ყველა დროის საუკეთესო მამაკაც მსახიობად. 2008 წელს მარტინ სიფი წიგნის ჩაპლინი ცხოვრება განხილვაში წერს. ჩაპლინი არ იყო უბრალოდ დიდი, იგი გიგანტური იყო. 1915 წელს იგი შეიჭრა ომებით გახლეჩილ მსოფლიოში. მოუტანა რა კომედია, ღიმილი და ნუგეში, იმ დროს, როდესაც სამყარო იხლიჩებოდა პირველი მსოფლიო ომის გამო. შემდეგი 25 წლის მანძილზე, დიდი დეპრესიისა და ადოლფ ჰიტლერის აღზევების პერიოდში, იგი კვლავ აგრძელებდა თავის საქმეს. იგი უფრო დიდი იყო, ვიდრე ვინმე სხვა. საეჭვოა მოუტანია თუ არა ოდესმე ვინმე სხვა პიროვნებას მასზე მეტი გართობა, სიამოვნება და ნუგეში ამდენი ადამიანისთვის მაშინ, როდესაც ეს ყველაზე მეტად სჭირდებოდათ. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, მოიწონეთ, გააზიარეთ და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. ასევე მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც მითითებულია ვიდეოს აღწერაში, თუ რა თემაზე ისურვებდით შემდეგ ვიდეოს. ჩვენ შეძლებს დაგვარად ვიზრუნებთ, რომ შეგიცრუოთ თხოვნა. მადლობა რომ თვალყურს ვადევნებთ.